გამარჯობათ. როგორც ისეთ ეკოკლუბი ყოველთვიურად აწყობს კონფერენციებს, სამწუხაროდ საგანგებო მდგომარეობის გამო ამას ვერ ვახერხებთ. ასე რომ წარმოვიდგინეთ ამ პრეზენტაციას ეკოკლუბ ბოჩოპინტრე პატარა მოგზაურების სახელით. დედამიწის ხე ყოველწლიური ღონისძიება, რომელიც 22 აპრილს აღინიშნება. ადღეს სოფლიოს გარშემო უამრავი გარემოს დაცვითი ღონისძიება ტარდება. იგი პირველად 1970 წელს აღინიშნა, როდესაც სანტა-ბარბარის საბადოდან ნავთობი ოკეანეში ჩაიგდა და წყლის ბინადრები გაანადგურა. ამერიკელი გარემოს დამცველი გეილორდ ნელსონის მოწოდებას დაეცვა დედამიწა 20 მილიონი ადამიანს შეუერთდა. მას შემდეგ დედამიწის დღე ყოველწლიურად აღინიშნება. 1990 წელს ამაღლეშად საქართველოს შეუერთა. დღესდღეობით დედამიწის დღეს 193 ქვეყანაზე მეტი აღნიშნავს. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებმა მითხრეს და ჩართული იყოს აქტიურად გარემოს დაცვის ღონისძიებებში. საქართველოს ამ დღეს ოფიციალურად აღნიშნავს და შექმნა ახალი კამპანია გარემოს გულისთვის. კამპანიას მიზნად ისახავს სამთავრობო სექტორის, კერძო კომპანიების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვას საქართველოს სუფთა და მწვანე გარემოს შესანარჩუნებლად. თითქმის 9 საუკუნეზე მეტია კაცობრიობა ამ დღეს ზეიმობს. ეს უკვე ტრადიციათაც იცა. დედამიწის დღე აღინიშნება მთელ მსოფლიოში დასუფთავების აქციებით და საინფორმაციო შეხვედრებით. დედამიწის დღეს წლევანდელი მოწოდებაა, რომ შევაცილოთ პლასტიკური ნარჩენები. ჩვენი სკოლის ეკოკლუბი მაქსიმალურად ვართ ჩართული გარემოს დაცვის საქმიანობაში. ამ მიზნით მრავალი ღონისძიება და ლაშქრობა გვაქვს განხორციელებული. ინტენსიურად ვატარებთ კონფერენციებს, რათა ხალხს უფრო მეტი ინფორმაცია მივაწვდოთ დედამიწასა და გარემოს დაცვის საქმიანობის შესახებ. ეკოკლუბში უკვე საკმაოდ ბევრი ახალგაზრდაა ჩართული, რაც მისასალმებელია. ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ დედამიწას და უკვე არსებული პრობლემები შევუსუბუყოთ, ახალი კი თავიდან ავარიდოთ. ეკოკლუბი მოსწავლეების საქმიანობის ცნობიერებას უმაღლებს, უნივითარებს უნარჩვებს და უყალიბებს პასუხისმგებლობის გრძნობას. ჩვენ არა მხოლოდ 22 აპრილი, არამედ ყოველ დღე დედამიწისაა, ამიტომ ყოველთვის ვატარებთ გარემოს დაცვით ღონისძიებებს. ჩვენ ზრუნავთ პლანეტაზე, რომელშიც ვცხოვრობთ. დღეს დედამიწა მრავალი მწვავე ეკოლოგიური პრობლემის წინაშე დგას, როგორიცაა გამონაბოლქვი, ნარჩენები, გლობალური დათბობა და ახლა უკვე ახალი კორონავირუსი COVID-19, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით 2 მილიონზე მეტი ადამიანი იმცხვება. ვირუსი თავდაპირველი თავი ჩინეთში, კერძოდ ვუჰანის პროვინციაში იჩინა. 21 იანვარს ჩინეთმა დაადასტურა, რომ ვირუსი გადამდებია. კორონავირუსი ჩინეთის საზღვრებს მალევე გასცდა და მთელი ევროპა მოიცვა, შემდეგ კი მთელი მსოფლიო. 2020-ის 30 იანვარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია კორონავირუსის 2019-2020 ეპიდემიას საზოგადოებრივი ჯანდაცვის საერთაშორისო საბჭოდან გამოაცხადა. 15 მარტს კი პანდემიად. ქვეყნების უმრავლესობა მესამთა სერიოზულად არ მიიღო, რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვით საქართველოზე. ჩვენმა ქვეყნამ სასწრაფოდ მიიღო საჭირო ზომები და სწორედ ამიტომაა, რომ დღესდღეობით საქართველოში ყველაზე მსუბუქი მდგომარეობა. მრავალ ქვეყანაში ჯერ კიდე კარანტინის მდგომარეობა. მაგრამ სავარაუდოდ ყველაფერი მალე დასრულდება, რადგან ნელა ხალხი ცხოვრების ჩვეულ ირთვს უბრუნდება. ამ მდგომარეობამ დედამიწას შვებაც მისცა, გამონაბოლქვის შანსი და ჰაერი გასუფთავდა და ჩვენთვის დამაფიქრებელიცაა, რომ უფრო ვიზრუნოთ დედამიწაზე და ისეთი ღონისძიებები გავატაროთ, რაც ჩვენ პლანეტას ეკოლოგიურად დაეხმარება. ჩემი აზრით საჭიროა საქართველოში და არა მარტო საქართველოში უფრო მეტი ეკოლოგიური კლუბი შექმნა, რაც ნამდვილად დაეხმარება დედამიწას. ადამიანებმა დროულად უნდა დაიწყონ მასზე ზრუნვა, რადგან მის გარეშე ჩვენი არსებობა წარმოუდგენელია. უნდა შევწყვიტოთ ხეების გაჩეხვა, ნარჩენების გარეთაყარა, გარემოსთვის ზიანის მიყენება, რადგან დედამიწას კი არ ვჭირდებით ჩვენ, ჩვენ ვჭირდება დედამიწა. გმადლობთ ყურადღებისთვის.